Ადგენას ცდილობენ სოფელ ანაკლისში სამშვიდობოების საჩუქრებს არიგებდნენ. რუსები ქართულ მოსახლეობას ახალ წელს მაისურებითა და სერგეი ჩაბანის გამოსახულებიანი კალენდრით ულოცავდნენ. ამ პიარ აქციას თავად პერსონა ნონ გრატა გენერალი ჩაბანი ხელმძღვანელობდა. საქართველოში პერსონა ნონ გრატად გამოცხადებული სერგეი ჩაბანის ვერტმფრენი სოფელ ანაკლიაში დილის 10 საათზე დაეშვა. ტელეკამერების წინ გამოჩენა არის სურვა, თუმცა ასაფრენზოლზე მიღებული უპრეცედენტო დაცვის ომები უკვე ეჭვს არ იწვევდა, რომ ვერტმფრენში გენერალი ჩაბანი იმყოფებოდა. Обычный плановый визит в зону безопасности. Посмотрели, как наш военнослужащий несут на поставку. Одного მოგვიანებით გაერკვა, რომ რუსი მშვიდობის ხოფელების სარდალმა შელახული რეპუტაციის აღდგენა კონფლიქტის ზონის მოსახლეობისთვის საჩუქრების დარიგებით გადაწყვიტა. კალენდრებს ჩაბანის სურათებით და მაისურებს წარწერით მშვიდობის ხოფელები მშვიდობისთვის რუსი სამშვიდობოები მოსახლეობას სახლებში ურიგებდნენ, თუმცა ერთ-ერთ ოჯახში ჩაბანის პიარ აქცია სააკაშვილის სადღეგრძელოთი დასრულდა. Сакашвили ციფრი 5 და საქართველოს ეროვნული დროშა დღეს სოხუმშიც გამოჩნდა. ესკადრები კურიერმა მოიპოვა. სოხუმის სანაპიროზე და მთავრობის სახლზე დატოვებული წარწერით ჩვენ დაუბრუნდებით აფხაზი ახალგაზრდების ნაწილი აფხაზეთის მიმართ კრემლის პოლიტიკას აპროტესტებს. Ансол братан, ча, ну. А, зиги, короче. Миша, привет, там дату. Обязательно передам. Скажи вот то за него поднимай. Да-да. საქართველოსთვის არასასურველ პერსონად გამოცხადებული გენერლის კონფლიქტის ზონაში გამოჩენას ოფიციალურმა თბილისმა უკვე მკაცრი შეფასებები მისცა და დღევანდელი ფაქტი ჩაბანის პიარ აქციადაც მონათლა. ქართული მხარე პირობასდებს, რომ სერგეი ჩაბანისა და რუსი სამშვიდობოების საკითხი უახლოეს მომავალში გადაწყდება. თლიანად ამ სამშვიდობო პროცესმა უკვე ამოწურა თავისი თავი, მის შეცვლაზე იქნება საუბარი და მის გაყვანაზე, რომელიც შევპირდით ამ მოსახლეობას და ეს მოსახლეობა მეტ ყურადღებას ითხოვს ჩვენგან, რომელიც აუცილებლად უნდა განხორციელდეს. რაც შეეხება ჩაბანს, ის არის პერსონა ნონ გრატა, ის ვერ მიიღებს ამ პროცესში მონაწილეობას. კონფლიქტის ზონაში რუსი სამშვიდობოების საკითხს ქართული მხარე საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დსთ-ს საგარეო საქმეთა მინისტრების ხდომაზე კიდევ ერთხელ დააყენებს.